ხშირად გვისაუბრია სააკაშვილის თემაზე. ახლა უნდა კითხოთ ევროპარლამენტარების კონტექსტში, მაშინ როცა ხედავთ მზარდ საერთაშორისო გამოხმაურებას ამ თემაზე, როგორ ფიქრობთ ამ გამოხმაურებას, აქვს თუ არა ობიექტური საფუძველი, აქ არის სამართლიანი სასამართლოს მოთხოვნაც და არის ის, რომ ის უნდა გათავისუფლდეს, ვიდრე არ იქნება შესაბამისი პირობები. პირველში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თამარ, მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სააკაშვილთან დაკავშირებით პრინციპში ბევრჯერ გვაქვს ნათქვამები. კი ბატონო, ვიცით თქვენი პოზიცია, ამაზე ბევრი დისკუსია ჰქონდა. ჯულების აღსრულების ნაწილზე აქაც რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები, განსაკუთრებით პრემიერი გამოირჩევა ცოტა უცნაური, მოდი ასე დავარქვათ, განცხადებების კეთებით, რაც პირდაპირ ვნებს, მე იურისტი გახლავარ და როგორც იურისტი ვამბობ ამას პირველ რიგში, პირდაპირ ვნებს მსჯავრდებულ სააკაშვილის მიმართ მართლმსაჯულების აღსრულების სრულყოფილად და სათანადოდ შიმშილობის მარგინალიზაციას გულისხმობთ ხო? არა, უხლოდ იქ იყო, გახსოვთ პირველად წერილი გამოაქვეყნა, რაღაც უცნაური შინაარსი არც მახსოვს და ზოგადად ის კი ბატონო, ამ წადილზეც იყენებს. ვისაუბრე მე გეკითხებით, მინდა აქედანაც შევახსენო, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, მიხელ სააკაშვილი მსჯავრდებული არის, ბრალდებულიც არის, მსჯავრდებულიც არის, ორ საქმეზე უკვე მსჯავრი აქვს, ან უკვე მსჯავრდებული სტატუსით არის და ორ საქმეზე ბრალდებული სტატუსით. მსჯავრდების ნაწილში ერთ-ერთი საქმე გახსოვთ, ეს არის გირგვლიანი საქმე და ნუ პრინციპში აქ არც მეტი არც ფიგურანტების შეწყალება. კი ბატონო, კი, აქ არც მეტი არც ნაკლები, ერთ-ერთი ძირთადი მტკიცებულება არის სტრასბურგის გადაწყვეტილება, სადაც პირდაპირ დაფიქსირებ პირდაპირ არის აღწერილი პრეზიდენტის როლი, ანუ ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის როლი გირგვლიანის საქმეში და კიდევ ერთხელ ამბობ, ამ ძალიან ძიმე დანაშაულებზე მართლმსაჯულების სათანადო და სრულყოფილად აღსრულება ყოველგვარი კითხვის ნიშნის გარეშე, ეს არის მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილის პასუხისმგებლობა და ვალდებულება. კი ბატონო, უბრალოდ როცა საუბრობთ პოლიტიკურ მართლმსაჯულებაზე ან სიტყვაზე პოლიტპატიმარი, ეს არ ნიშნავს ადამიანის დამნაშავეობაზე ან უდანაშაულობაზე საუბარს. ესეც მაყურებლისთვის ხშირად უნდა ვთქვათ, რომ ეს არ ნიშნავს, რომ სრულიად უდანაშაულოა ვინმე, თუ მას პოლიტპატიმარს უწოდებთ ან პოლიტიკური მართლმსაჯულების შესახებ საუბრობთ. აი ამ საერთაშორისო გამოხმაურების შემდეგ გაც მაინც ერიდებით პოლიტიკურ მართლმსაჯულებაზე საუბარს მიხეილ სააკაშვილის მიმართ. როცა ეს კაფეც ჩანს ანალოგიურად, მიმაჩნია რომ მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკური პატიმარი არ არის. ჩვენ თუ კითხვას სვამთ ზოგადად პოლიტიკური ინტერესი არსებობს თუ არა ამ საქმის მიმართ, რა თქმა უნდა არსებობს და არსებობს არ მხოლოდ ქართული ოცნების ნაცნობობასაც პოლიტიკური ინტერესი გააჩნია ამ პროცესთან დაკავშირებით, რაც ხდება დღეს ქვეყანაში მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და რაც შეეხება ჩვენი პარტნიორების შეფასებებს, ესეც იმის ნაწილია, რომ ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების პასუხისმგებლობა, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილის პასუხისმგებლობა, მასაც შევახსენებ, რომ ირაკლი ღარიბაშვილიც არის პასუხისმგებელი, რომ სჯავრდებულ სააკაშვილის მიმართ ყოველგვარი კითხვის ნიშნის გარეშე მოხდეს ვიღაც ევროპარლამენტარების შეფასება და ეს უკვე უხერხულია.